Մաքս մե գազետի դա նամոնա ճերիմ շոբելմա շեմինախա դեդան ռո 4 ցելիս կովա ցախազե մոմալի չեմպիոնիա բավշովիդան թխիլամուրեզե դավդիոդի սախշի դեդիս խրիդան սոգրատա կոզանաշուլի դադիոդա թխիլամուրեզե կարգատ դա մե როგორ կուց միջախտեն իսե դավկեբոդի խոլոտ իս թխիլամուրեբիտ դարբոդա քենտան տրամբլինեբի աշենդա 1934 წელს სანდრო გვალიამა აშენა. დაიწყო საქართველოს პირველობა. და ესე იგი 9 გუნდი გამოდიოდა და ვენზადებოდით ყოველთვის შეჯიბრიტი. აქ ძალიან მაშინდელი ხელმძღვანელობის ესე იგი ჩვენ და მი თბილი დამოკიდებულობა იყო. ყურადღება, ყურადღება. დღეს აქ ბაკურიანში თავსა კავშირის ხალხთა ზამთრის მესამე სპარტაკიადაზე უკანასკნელ ოფიციალურ ნახტომში ასრულებს ჩვენი სახელ განკვლული მწერალი მოთხილამურე პორტის სამსახურებელი ოსტატი კობა დაკაძე. მე რო გამოჩნდა საბჭოთა კავშირის ნაკრები და შემომჩნიეს პირველად საქართველოსაც მიიღო საბჭოთა კავშირის ხალხთა სოფლის ახალგაზრდობის სპარტაკიადაზე მოსკოვში იახრამაში იქაც გამიმართლა შეჯიბრები რომ მოიგე, ესე იგი ჩავერთე მე საბჭოთა კავშირის ნაკრებში და 21 წელიწადი გავატარე. იგი მონაწილეობდა 327 საერთაშორისო ასპარეზობაში. 41 ჯერ ავიდა გამარჯვების კვამსტეკზე. მრავალჯერ მოიგო საპრიზო ადგილი. იგი საბჭოთა კავშირის 4 გზის ჩემპიონია, საბჭოთა კავშირის თასის 3 გზის მფლობელი. 53 წელს რო ჩამიყვანეს საბჭოთა კავშირის პირველად დაიწყო ჩემპიონატე სოფლის ახალგაზრდების სპარტაკიადაზე მოიგე და მოხდი ნაკრებში 53-ში ისევ გაგვიყვანეს 14-ში ჩეხოსლოვაკიაში შპინდერუნში იქ ყველა ვარშავის ხელშეკრულების ქვეყნების სპორტსმენები იყვნენ იქაც გამიმართლა მოიგე და პირველად საბჭოთა კავშირმა 1956 წელს მიიღო ოლიმპიურ თამაშებზე ზამთრის მონაწილეობა კორტინა დამპეცოში ესე იგი ამ გუნდში მე ყველას დიდ პატივს ჩემ იყო რსფსრ-ის და მოსკოვის ხალხი და ერთი კობა ცაკაძე ვიყავი 21 წელიწადი ვიყავი საბჭოთა კავშირის ნაკრებში სამოდა 14 წელს ბოლო შეჯიბრზე რო გამოვედი უთხარი დამანებეთ თავი უკვე 40 წლისა ვიყავი კენცო და წამოედი დიდ სპორტიდან